de sabor. Eso va. Es que me va a hacer ese postre ahí, mira. Dai, non c'ha né la né la, né la né la, non che scegna, no, non che scegna, non ti metti cent'anni, non ti... Oh, passa! Non ti dà già che... Ano პირველად დახარება ჩაუტარე რაც შემოძლო ყველაფერი თითქმის სპირტით მომანვა ქლორიდექსით მომანვა და ასე შემდგომ უბრალოდ ნაკერებს თუ დაადებენ და ამაში დაეცა მერო ნახე ძაღაც შული იყო სულ. სულე და იგოზი არ იყო და აქ კიდე მეორე შეწავიდა ხოლმე. ბავშვები არ შემიშინა. კაი. ჩათი ბავშვები არ შემიშინა. მან ხედა იმას აქვს შიში, ჰობია აქვს ცისკლის, ამიტომ არ შეგეშინდეს. ბავშვებს ნუ მიშინებს. ჩათი. ჩათი შენ ხო მაგარი კაცი ხარ? ა? ჩათა შენ ხო მაგარი კაცი ხარ? არ გცხვენია როტირი ხარ ჩათა? შენ არა ხარ ძლიერი კაცი? ეს გამოთ არ დაგაკვირდა, თუმცა